სულზე ამათალეს სამშობლო, ჭუჭყში ამოთხრილი ჯვარივით. ვეცვა, მამა უნდა დამოძღროს, ძალა უნდა მადლოს კრავივით. გულში ამიყვავა ვენახი, ცრემლებს მირონივით მინახავს. ფესვზე მომაყარეს ვერანი, ტევნებს ვეკითხები ვინახართ. ტკივა ჩაწურული ბნელეთი, ჩემს ქვევს მზიანი სჭირს წესწყობა. ხორცე დაგეშილი მელეთი, ჭირის უფალივით მეწყობა. ხმამ გალავანს გარეთ გამიხმო, სიკვდილს მპირდებიან უთრტვინველს. ოღონდ საქართველო დარვიყო, ოღონდ საქართველო დარვღირდე. სულზე ამათალეს სამშობლო, თავზე დამწივიან შოლტივით. ჩემი სულის ნაშობ პატარძავს ძაძას აზომებენ ქრივივით. ვინ არ მიმომსხდარან სუფრასთან, ვინ რა ჯიშისა და მოდგმის თითქოს ხრეობენო ითქვა და მე კი ხმა მაწვალებს მოთქმის. ყარს მაყრიონივით მომხდურნი, ჯვარი თავზე ადგას მცხეთას. ნუ გაშლით ცისკტევ სარეცელს, ლიქნით გადაბადრულ მკვტერთან. ქართველს ვერ დასლებს სიკვდილით, სამარე იცავს ზეცას.